also selfie with this? Yeah. Okay, I can. Okay. Poesia Twiton შეიძლება იყოს ვარდისფერი ტანკი. Იმიტომ რომ პოეზიას აქვს ხიბლი ადამიანი ჩაითრიოს სხვა სამყაროში. ეს ისეთივე მკვლელი შეიძლება იყოს როგორც ნებისმიერი სხვა იდეალი. Poesiaც იდეაა და იდეალია. Მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ პოეზიას არ აქვს ქესი. Და ძალიან ხელოვნურია, თუნდაც ფემინისტური იდეოლოგიით დაყოფა ქალური და მამაკაცური პოეზიის. Მე თვითონ ფემინისტი ვარ და ვთვლი, რომ არ უნდა იყოს ცალკე ანთოლოგიები, სადაც მარტო ქალებს მოათავსებენ, იმიტომ რომ არ არის ცალკე ანთოლოგიები, სადაც მარტო მამაკაცებს ათავსებენ. Არის თემები, რომელიც ქალისთვის შეიძლება უფრო ახლობელია, როგორც დედობა თუნდაც. მაგრამ ადამიანურ დონეზე ბევრად უფრო განსხვავებულები ვართ ვიდრე სქესით. Ქალი პოეტი ის ეშხერს როგორც ქალბაყაყა თუ იყიყინებს უნდა გამოსცეს უფრო ნაზი ხმა არ უნდა იყოს აბეზარი ყურთასმენა არ უნდა წაიღოს უნდა ქონდეს უხილავი პაწია ოქროს გვირგვინი იქნებ ვინმე შეამჩნიოს იქნებ აკოცონ იქნებ თავზე ხელი გადაუსვან და დაისვან თავსას თუმალთან მოკლედ ზღაპარია ფიქცია I think it is just an attempt to put something postmodernist in the center of the town, which is too abstract to be understood. That is my opinion. Sometimes people overdo their mission to be modern, you know, and these postmodernist things are all over, scattered everywhere, so it's part of that. For me, that is the thing. I don't understand why it is called a clock. It should have some instruction. Because it moves, and actually time moves the way we cannot understand time. So maybe that was the idea, I don't know. ხშირად კრიტიკოსები და საზოგადოება ყოფენ ქალების პოეზიას და მამაკაცების პოეზიას, რაც არასწორია. ძალიან ცოტა ქალი იყო ლიტერატურაში მე-20 საუკუნემდე. Და თვლიდნენ, რომ ქალს არ შეეძლო რამე ღირებულის შექმნა. ამიტომ ის ქალები, რომლებიც მაინც ცდილობდნენ რაღაცის კეთებას, სერიოზულად არ აღიქმებოდნენ საზოგადოების მხრიდან. Და გაჩნდა ეს იარლიყებიც მერე, აი ეს ქალური, ანუ ზესენტიმენტალური პოეზია. Თუმცა კაცები ძალიან ხშირად წერდნენ სიყვარულზე, მაგრამ როცა ქალი წერდა, ეს აღიქმებოდა როგორც რაღაცა ზემგრძნობიარე. Маши როცა мама კაცისგან დაწერილი იგივე სასიყვარულო ლექსი არ იყო აღქმული იგივე გზით. Скесис дискриминация დღეს არსებობს პოეზიაში სამწუხაროდ, თუმცა ვთვლი რომ ეს დიდი სისულელეა. ბაღახს მნიშვნელობა არ აქვს დედალია თუ მამალი, სჭირდება ძლიერი ხმა, რომ სხვების ყიყინი გადაფაროს, რომ უფრო ხმამაღლა შეასხას ხოტბა უტკბილეს ჭაობს, მოყვეს თავკომბალობის სანუკვარ დროზე. ან უფრო ხმამაღლა იყიყინოს იმაზე, თუ როგორ არ მოსწონს საკუთარი სლიპინა კანი.
და აყროლებული წყალმცენარეების დარბაზებში ბაღაყურით ცურვა. თუ როგორი მოსაბეზრებელია მწერებით მუცლის ამოვსება ყოველ დილას, შუადღეს და საღამოს. თუ როგორ განიცდის, რომ საკუთარ ენაზე ზემოთ ვერ ახტება, იკრობს, რაც გარშემო დაფრინავს. Არის კიდევ მომენტები, როდესაც პირადად შენ, როგორც ქალი, არ განიცდი არანაირ დისკრიმინაციას, გაგიმართლებს, მოხდები ისეთ გარემოში, სადაც არ გიწევს ბრძოლა და დამტკიცება იმისი, რომ ქალი ხარ, მაგრამ არასოდეს არ უნდა ჩათვალო, რომ სხვა ქალებს ასევე მარტივად უწევთ ცხოვრება და მგონია, რომ ყველა ქალი უნდა დაუდგეს ერთმანეთს გვერდში და იბრძოლოს სწორედ იმ იდეისთვის, რომ ქალს უნდა ქონდეს შესაძლებლობა საკუთარი თავი გამოხატოს ნებისმიერ სფეროში, რომელიც მისთვის მნიშვნელოვანია. მე ვთარგმნიდი ქალ ავტორებს, როგორც არის სილვია პლათი, მისი ზარხუფი ვთარგმნე წლების წინ და ვირჯინია ვულფის საკუთარი ოთახი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტია, ასევე ვთარგმნე და დღეს მას ვასწავლი სტუდენტებს და მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც გოგოებმა, ისე ბიჭებმა მსგავსი ტექსტები წაიკითხონ და დაინახონ ობიექტურად, რატომ იყო, რომ საუკუნეების მანძილზე ძალიან ცოტა ქალი იყო ლიტერატურაში. ამ მოწყენილობაში მისი ხმა, მისი ერთადერთი თავშესაქცევია, სიცოცხლის ნიშანი, ის, რაც აგრძნობინებს, რომ სისხლი ბოლომდე არ ეყინება. სინაზი ამ ამბავში შეუძლებელია, წამგებიანი მანევრია, არაფერში არ გამოდგება. ამიტომ არ დაიჯეროთ ლამაზყდიანი ანთოლოგიების, საიდანაც მხოლოდ ქალები გიღიმიან. არ არსებობს ქალი პოეტი.